გრანდიოზული ფასდაკლება არა ითუმოროუს-გან საოჯახო ტექნიკის მაღაზიათა ქსელი დილის 10 საათიდან შუადღის 2 საათამდე საქართველოს მოსახლეობას გრანდიოზულ ფასდაკლებას თავაზობს. ბედნიერი საათების აქციის ფარგლებში მომხმარებელს ყველაზე მოთხოვნადი საოჯახო ტექნიკის შეძენა უპრეცედენტოდ დაბალ ნახევარ ფასად შეუძლია. აქცია დღეს დაიწყო და კიდევ ორ დღეს გაგრძელდება. არა ითუმოროუ უკვე რამდენიმე წელია თავის ერთგულ კლიენტებს ამ აქციის ფარგლებში ბედნიერ საათებს ჩუქნის. აროოს მაღაზიათა ქსელში დაიწყო აქცია სახელწოდებით ბედნიერი საათები. ეს აქცია დიდი მოწონებით სარგებლობს ჩვენს მომხმარებლებში და უკვე ტრადიციად იქცა, რადგან სწორედ ამ აქციის ფარგლებში არა ითუმოროუს მაღაზიათა ქსელში მოსულ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიძინოს საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკა სიმბოლურ ფასად. წინ კიდევ ორი დღე არის, 25 და 26 დეკემბერი და ველით ყველას. ბედნიერი საათები ხალხს ძალიან მოსწონს, მართლაც რომ დაბალი ფასებია. და ჩვენ გვიხარია ის, რომ მომხმარებელს ვახარებთ ამ საახალწლოდ და ჩვენი ტრადიციული აქციაა ეს ყოველ ახალ წელს.